მოგესალმებით მსმენელებო, მე ახლა ვისაუბრებ ჩემი ფავორიტი ფსიქოლოგის ზიგმუნდ ფროიდის 10 ფსიქოლოგიურ აღმოჩენაზე. სანამ დავიწყებდე ამ თემაზე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ, ასევე თქვენ შეგიძლიათ არხს დაეხმაროთ ფინანსურად, შეგიძლიათ დონაციაც აღწერაში არის რა და როგორ უნდა გააკეთოთ. ზიგმუნდ ფროიდი ჩემი აქტიური მსმენელებისთვის ცხადია ის, რომ ის არის ჩემი ფავორიტი ფსიქოლოგი და უამრავი ვიდეოც დამედია მასზე და მისი უამრავი წიგნი მაქვს წაკითხული და ფროიდი მე პიროვნულ ზაში და ბევრ რაღაცაში დამეხმარა, ისეთი რაღაცებზე დამაფიქრა, რაზეც აქამდე არ მიფიქრია და ისეთი რაღაცები აღმოაჩინე, რომ აქამდე საერთოდ არც კი მიფიქრია, მსგავს რაღაც ძალიან ბევრ რაღაცაში განმარტლა ზიგმუნდ ფროიდმა და ასევე ფსიქოლოგიითაც დამაინტერესა ამ კაცმა. მოკლე ბიოგრაფიას მოგვიყვებით, ხა ვინც არ იცით ვინ იყო ის, იმიტომ რომ ზიგმუნდ ფროიდი ყველამ არ იცის, ხო? ხა ესე არ არის, რომ რაღაცა თელ მსოფლიოში იყოს რომ, თუმცა ხა ეს დაინტერესებს ფსიქოლოგია და ეს განმანათლებლობა და არის დაინტერესებული წიგნებით ან მსგავსი რაღაცებით, მათ ყველამ ისის ვინ არის ზიგმუნდ ფროიდი. ზიგმუნდ ფროიდი იყო ავსტრიელი ებრაელი ფსიქოლოგი, რომელიც დაიბადა ავსტრიის იმპერიაში 1856 წელს მორავიაში, დღევანდელი ხორვატის ტერიტორია, და გარდაიცვალა 1929 წლის ლონდონში 93 წლის ასაკში. მას პირისღრუს კიბო ჰქონდა. იგი იყო ათეისტი, ასევე ფსიქოლოგი, ფსიქოანალიზის ფუძემდებელი, ნევროპათოლოგი, ნევროლოგი, ფსიქიატრი, ძალიან ბევრი რაღაცა იყო და ის წერდა თავის ნაშრომებს, ან რასაც იკვლევდა, ეს გადაჰქონდა წიგნებში და ასევე ლექციებსაც ატარებდა უამრავ უნივერსიტეტში, თვითონ ავსტრიის იმპერიაში, გერმანიაში, დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბევრ ქვეყანაში ძალიან ატარებდა ლექციებს. და ახლა ტოპათი გავაკეთე, ტოპათი აღმოჩენა ზიგმუნდ ფროიდის და მასზე ვაპირებ ახლა საუბარს. პირველი, რატომ ეშინია ადამიანს სიბნელის? ზიგმუნდ ფროიდს ჰყავდა ესეთი პაციენტი, ბავში 5-6 წლის, და მამიდამისმა მოიყვანა ეს პაციენტი ფროიდთან და მას შიში ჰქონდა სიბნელის. როცა სიბნელეში იყო ეს ბავში, პანიკაში ვარდებოდა ხოლმე და მამიდამისის სახელს იძახდა. ამიდა მიშველე ასე შემდეგ რა. და ფროიდმა დაადგინა ამ ბავშვ, ეს ბავშვი გამოიკვლია, დაადგინა ის, რომ რეალურად ამ ბავშვს სიბნელის კი არ ეშინია, არამედ ეშინია იმის, რომ სიბნელეში ვერ ხედავს საყვარელ ადამიანს. როგორც კი სიბნელეში მამიდამისი გამოჩნდებოდა, ეგრევე წყდებოდა ის შიში და ეს პანიკური შიშიც. და რეალურად მართლაც ესე არის, რომ დაუკვირდეთ, ხო? ადამიანს სიბნელის კი არ ეშინია, უფრო განვაზოგადოთ, ეშინია იმის, რომ სიბნელეში ვერ ხედავს საყვარელ ადამიანს. აი თქვენ თუ ხართ სიტყვაზე შუაღამეს რაღაც ტყეში და მარტო ხართ, რაც არ უნდა მამაცი ადამიანი იყოთ, მაინც შიში გაქვთ, ლოგიკურია. ეში ხართ მარტო, ხო? შიში გაქვთ, მაგრამ თქვენ თუ ხართ თქვენ მეგობრებთან ერთად, ან ცოლთან ერთად, ოჯახთან ერთად, უკვე შიში აღარ გაქვს ისეთი, იმიტომ რომ შენი საყვარელი ადამიანები გვერდზე ყავს და შიში აღარ გაქვს, იმიტომ რომ ხედავ მათ და გესმის მათი საუბარს და ამ ბავშვაც აი ეს შიშები ქონდა, რომ საყვარელ ადამიანს რო ვერ ხედავდა სიბნელეში, ეშინოდა, მაგრამ როგორც კი მამიდამის რატომ ეძახდა? ახეთ, იმიტომ ეძახდა, რომ მისი ხმის გაგონება სურდა. ანუ მამიდამისს თუ ყავდა გვერდში, მას არაფერს აღარ ეშინოდა. დასკვნა ის, რომ რეალურად ადამიანის სიბნელის კი არ ეშინია, არამედ იმის, რომ იგი ვერ ხედავს საყვარელ ადამიანს სიბნელეში. მეორე, რა არის ლიბიდო?
ლიბიდო ფროიდმა აღმოაჩინა, სექსუალურ ხასიათის არის. ეს არის, როცა თქვენ გაქვთ სექსუალური აღგზნება ობიექტის მისამართით. ეს არის კონკრეტულად ლიბიდო, მოკლედ რომ ჩავმოყალიბოთ, როცა თქვენ სექსუალური აღგზნება გაქვთ პარტნიორის მიმართ, ანუ ობიექტის მიმართ. და ეს არის ზოგადად მამაკაცური ხასიათის ლიბიდო, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცებს ახასიათებთ. შეიძლება ქალებსაც ჰქონდეთ. უბრალოდ ზოგადად არის ეს მამაკაცური ხასიათის ლიბიდო, არის მამაკაცური ხასიათის. მესამე, სიზმრები. სიზმრებში ფროიდმა ბევრი რაღაცა აღმოაჩინა, მაგალითად ჩვენ ბევრ სიზმარს ნახულობთ, ხო? აღონთ ყველა სიზმარი არ გამახსოვდება. ზოგი გვახსოვს, ზოგი დავიწყებული არის. რეალურად ხშირად ჩვენ გვესიზმრება ჩვენი სურვილები. აი, რაც გვინდა რომ მოხდეს, აი ის რაღაცები გვესიზმრება. ხშირად ესე არის. ან მაგალითად აი ჩარჩენილი გვაქვს რაღაცა ამბავი და ზუსტად აი ის გვესიზმრება. მაგალითად ჩვენ შევხვდით პარტნიორ გოგოს პაემანზე და სახელად პირობითად ავიღოთ ქვიან ნინო. ანალოგიური სიზმარი შეიძლება დაგესიზმროთ. უბრალოდ შეიძლება ნინოს მაგივრად ერქვას მარი იმ ადამიანს და სხვა სახე ქონდეს. ასევე თქვენ არ დაგესიზმრებათ სიზმარში ისეთი პიროვნება, რომელიც ცხადში ნანახი არ ყავთ. ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ ტვინს არ შეუძლია პიროვნებების ან სახის გამოგონება არ შეუძლია. თქვენ ოდესღაც ნანახი ყავთ ის ადამიანს, ვინც გესიზმრებათ. აი ოდესღაც ის ნანახი ყავთ აუცილებლად. ასევე სიზმრებში ეს გამოსახულებები სხვადასხვა რაღაცას ნიშნავს. აი მაგალითად თუ თქვენ ახულობთ ჩემოდანს, აივანს, ესეც გავს რაღაცებს, ეს ნიშნავს ქალის საშოს. მაგალითად თქვენ თუ ნახულობთ ცივი არაღს, აი დანას და რაღაცა ბას რაღაცებს, ეს ნიშნავს პენის. აი ესეთი განმარტება აქვს სიზმრებს. და ხშირად სიზმრები არის არარეალური. ანუ რეალობას მოწყვეტილი არის და თქვენ გამახსოვდებათ ფრაგმენტები. მაგრამ სიზმარში როგორი რაღაც არის, იცი? თქვენ რაც გააქვთ არაცნობიერში, ანუ არაცნობიერი რა არის, ანუ რასაც თქვენ ვერაცნობიერებთ და იმალება არაცნობიერში, ანუ რაზეც, ანუ თქვენ ცნობიერებაში არ გიფიქრიაქთ, მაგრამ იმალება არაცნობიერში, შეიძლება იქ გამომჟღავნდეს სიზმარში. მაგალითად თქვენ არ გიფიქრიათ სიტყვაზე, აი ცნობიერებაში არ მოქსულიათ არასდროს, აი როგორ რაღაც თქვა, ვიღაცა დაგიხრჩოთ სიტყვაზე, ან მოგეკლათ, ან თვითმკვლელობა ჩაგედინათ. ყვარიან ხო ესეთი ადამიანები? შეიძლება სიზმარში მსგავსი რაღაცა გააკეთოთ თქვენ, ანუ არაცნობიერში იმალებოდეს ეს აზრი და სიზმარში გამოიკვეთოს. მეოთხე, ღმერთის შექმნის ისტორია. ფროიდი ამაზე საუბრობს წიგნში ტოტემი და ტაბუში. ტოტემიზმი იყო რელიგიებამდე, სანამ რელიგიები შეიქმნებოდა, სადაც იქნებოდა ღმერთები, მანამდე ტოტემის მიყვებოდა პირველყოფილი ხალხი, ხო, ამას ვიძახი, სამეფოებამდე, 10,000-15,000-20,000 წლის უკან, როცა ადამიანები ტყეში ცხოვრობდნენ ტომობით და ყავდათ ბელადები. მათ მიაჩნდათ, რომ ისინი იყვნენ ცხოველების შთამომავლები. ოღონდ ერთ კონკრეტულ ცხოველს არ სემნენ თაყვანს. ზოგისთვის შეიძლება ყოფილიყო მისი ტოტემი გველი, ზოგისთვის ჟირაფი, ზოგისთვის სპილო, ზოგისთვის ვეფხვი და ასე შემდეგ. და ეჯერათ, რომ მათი
შთაომავლები იყვნენ და კეპთა ონესვანები იყვნენ ამ ცხოველების. მაგრამ შემდეგ როცა ადამიანი განვითარდა, აი ეს ტოტემიზმი უკვე გადაიტანა რელიგიაში. ანუ მათ შექმნეს ღმერთები და აი როგორ შექმნა კაცობრიობა ღმერთები. ძალიან ადრე პირველყოფილების დროს, ეს საიდან ასკვნის ამას ფროიდი, ესეც უნდა ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ფროიდი მკითხულობდა ისეთ ადამიანების ნაშრომებს, რომლებიც იკვლევდნენ პირველყოფილებს, აბორიგენებს აფრიკაში, ახალ ზელანდიაში და ავსტრალიაში ცხოვრობდნენ, მათ წესჩვეულებს და ასევე პირველყოფილების წესჩვეულებს, იმიტომ რომ გინდა არ გინდა ეს არის ჩვენი წარსული და ეს პირველყოფილები, ანუ პირველყოფილები ანუ ვთქვათ აი ეს ტომები აფრიკაში, რომ არიან ზელანდიაში და ავსტრალიაში, ყველაზე კარგად ისინი ასრულებენ, ხო? აი პირველყოფილ ცხოვრებას ამაზონის ჯუნგლებშიც რო არიან. აი ეს ხალხი ვერ განვითარდა ჩვენსავით და ისე პირველყოფილურად ცხოვრობენ, ძალიან ბევრ რაღაცას დაინახავთ მათში, რასაც ოდესღაც კაცობრიობა ცხოვრობდა ეს, აი ზოგადად კაცობრიობა. ეხლა როგორც ცხოვრობთ დანარჩენი სამყარო, აი ადრე ისე ცხოვრობდნენ, ხო? როგორც ეხლა ცხოვრობენ აფრიკე, აფრიკული ტომები, ავსტრალიული, ზელანდიური, ხა ერთიერთში არ იქნება, რა თქმა უნდა, იქაც იქნება ცვლილება, მაგრამ მაინც მსგავსი არის. ადრე რაღაცა კონკრეტული პერიოდი დაშვებული იყო ტომებში ინცესტი. ანუ დედმამიშვილებს შორის და ნათესავებს შორის სექსუალური აქტი ჩვეულებრივ და აი როგორც გორილებში არის, რაც ერთ მამრს, ძლიერ მამრს ეკუთვნის მდედრები, ესე იყო ადამიანებშიც, ძლიერ მამრს, მამას ეკუთვნოდა ყველა ქალები. ამაზე შვილები ეჭვიანობდნენ, რა თქმა უნდა, და ერთ დღესაც გადაწყვიტავენ, რომ აი შურიძიონ მამაზე და მოკლან. მართლაც ჩაიდენ ესეთ დანაშაულს და მოკლავენ მამას და შემდეგ ნუ ერთმანეთში ნუ ასე ვთქვათ ჩხუბი მოუვათ და საერთოდ ინცესტ აკრძალავდნენ, იმიტომ რომ ქალების გამო დაიწყებენ ჩხუბს. და შემდეგ უკვე კაცობრიობა როცა მედიოდა წინ ვითარდებოდა, უკვე მათ შემოაწვათ ასე ვთქვათ სინანული იმისა, რომ კაცობრიობამ აი ესეთი დანაშაული ჩაიდინა, მოკლა мама და შვილებმა ღმერთის სახით გამოიგონეს мама. იმიტომაც აი აქედანაც ჩანს, რომ მორწმუნე ადამიანის და ღმერთის ურთიერთობა არის мамაშვილური ურთიერთობა. აი დააკვირდით, ნებისმიერ რელიგიაში ესე არის. როგორ წარმოუდგენია ადამიანს ღმერთი? სამართლიანი, ძლიერი, მრისხანე, ფარველი, მტრებისგან დამცველი, აი როგორიც წარმოუდგენია ბავშვს мама, ყველაზე ძლიერი, აი ბავშვებისგან ხშირად გაგიათ ალბათ, мама ჩემი ყველას მოერევა. ეს არის რეალურად მორწმუნე ადამიანის ჩემი ღმერთი ყველას მოერევა. ქრისტიანი ამას ფიქრობს, მუსლიმი ამას ფიქრობს, ზუსტად ბუდიზმიც ამას, რომ ჩემი ღმერთი ყველას მოერევა, ჩემი ღმერთი ყველაზე ძლიერია, ყველაზე ჭკვიანია, ყველაზე ლამაზია და ყველაზე რისხანი არის მტრებისთვის. ზუსტად ესე იყო, ანუ მაშინ მამაშვილური ურთიერთობა და ანუ შვილებმა მამის სახით გამოიგონეს ღმერთი და თაყვანს სემდნენ. აი აქედან მოდის ღმერთის შექმნის ისტორია. ნუ ეს ფროიდმა ფსიქოლოგიურად ახსნა და მკვლევარების მიხედვითაც გამოიტანა და ასკვნა და ლოგიკურად რომ მიუდგეთ, როგორი ურთიერთობაც აქვს მორწმუნე ადამიანს და ღმერთს, ლოგიკაში ჯდება, იმიტომ რომ მათი ურთიერთობა არის მამაშვილური. შემდეგ იესომ თავი რო გაწირა მამის გამო, ამით აი ეს კაცობრიობის ჩადენილი დანაშაული მამის წინააღმდეგ, ნახეთ, შვილმა იესომ გამოისყიდა, იმიტომ რომ კაცობრიობამ мама მოკლა. ხოლო იესომ შვილმა გამოისყიდა ეს სოდები. მეხუთე, ინცესტი, შიში და აბუ. პირველ ყოფილებში ახსენებ ინცესტი ჩვეულებრივ დაშვებული იყო მაშინ. ჩვეულებრივ დაშვებული იყო
და ეს ნათესავებს შორის ქორწილი, სექსუალური აქტი ადამიანებს შორის ჩვეულებრივ დაშვებული იყო. შემდეგ ნუ ძმებმა, ანუ შვილებმა გადაწყვიტეს, რომ აი ეს მტერი, რომელსაც ყველაზე ძლიერ მამრს ეკუთვნოდა დანარჩენი ქალები, მოეკლათ მამა, ერთმანეთში დაიწყებენ ჩხუბს და რაღაცნაირად ზავი უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ ქალების გამო დაიწყეს ერთმანეთში ჩხუბი და ზავი იმით მოხდა, რომ ინცესს დაადეს ტაბუ, აკრძალეს ინცესტი საერთოდ და შიშიც გაჩნდა ინცესტის მიმართ. აი დღესაც აფრიკულ ტომებში არის ესეთი რაღაცა, როცა დაძმა ერთმანეთს სახელებითაც კი არ მიმართავს და აი ცალ-ცალკე აცხოვრებენ მათ და სახელებითაც კი არ მიმართავს, იმიტომ რომ მათ აქვთ შიში იმისა, რომ ინცესტი არ მოხდეს. აი ეს გენეტიკურ კოდში მათ აქვთ. თუმცა ჩვენ შემთხვევები ვიცით, რომის იმპერიაში ხდებოდა მაგალითად ინცესტები ხშირად და ასევე არამარტო რომის იმპერიაში, კათოლიკურ იტალიაშიც ხდებოდა. ერთ-ერთი რომის პაპი თავის შვილთან ამყარებდა სექსუალურ აქტს და ინცესტი როცა ხდება, ეს არ არის რაღაცა აი ზეპასასაული რაღაცა რა, იმიტომ რომ კაცობრიობაში, ანუ გენეტიკურ კოდში წერია ეს, იმიტომ რომ ოდესღაც ადამიანები ესე ცხოვრობდნენ, მაგრამ შემდეგ დაადეს ტაბუ და როცა რელიგიები შეიქმნა, ინცესტი ყველგან აიკრძალა. თუმცა მუსლიმურ რელიგიაში ნათესავებს შორის დღემდე არის ქორწილი, მაგრამ დედმამიშვილებს შორის არ არის. რა თქმა უნდა, დღესაც არსებობს ინცესტის შეში და ინცესტე ტაბუ არის. აი აქამდე მოვიდა კაცობრიობა, რომ დღემდე არის ტაბუ და შეში ინცესტზე. მე-6-ე, ოიდიპოსის კომპლექსი. ოიდიპოსი, იცით თქვენ, ლეგენდარული მეფე, სადაც შექმნა სოფოკლემ თავის ტრაგედიებში, ბერძენი მეფე, რომელმაც ესეთი რაღაც გააკეთა, რომ მას შეუყვარდა დედამისი, მაგრამ არ იცოდა მან, რომ დედამისი იყო და მოკლა მამამისი, იმიტომ რომ დედამისი ჩაეგდო ხელში, მაგრამ არ იცოდა ესენი რომ მშობლები იყვნენ, არ იცოდა მან და მამამისი მოკლა იმის გამო, რომ საკუთარ დედას დაუფლებოდა და მართლაც ამას გააკეთებს, მაგრამ შემდეგ რომ გაიგებს, რომ მან დედამისი მოიყვანა ცოლად და მამამისი მოკლა ამის გამო, გაგიჟდება ეს ადამიანი და თვალებს დაითხრის, ისე შერცხვება. ოიდიპოსის კომპლექსი საიდან მოდის? როცა კაცი ვერ თავისუფლდება ამისგან, ოიდიპოსის კომპლექსისგან, პარტნიორში ეძებს დედის თვისებების მქონე ადამიანს, ანუ დედის მსგავს ადამიანს ეძებს. აი აქედან წამოვიდა ოიდიპოსის კომპლექსი და ფროიდმა ეს აი როგორ გამოიკვლია, ხო? როცა აი ეს სექსუალური ტოლვები ადამიანისთვის იწყება ჩვილობის დროს. ბევრს ჰგონია, რომ ეს იწყება თინეიჯერობის ასაკში. ფროიდი ესე განმარტავს, რომ ეს არის აი სასტიკი შეცდომაო, აი განაუბრალოდ შეცდომაო, აი სასტიკი შეცდომაო, ძალიან დიდი შეცდომა არის, რომ როგორც გონია, რომ ადამიანის სექსუალური აღგზნება და ტოლვები იწყება 16-17 ასაკში. ეს ესე არ არისო, ჩვილობის ასაკშივე იწყებაო და ბიჭისთვის პირველი სექსუალური ობიექტი არის დედა და მისი ლიბიდოც არის დედის მისამართით. როცა თოთო ბავშვი წოვს ძუძუს, აი მაგ დროს ის ჩვეულებრივად სექსუალურად იგზნება და სუბლიმაციას აკეთებს, ანუ თავის თავს იქ მაყოფილებს და შემდეგ როცა იზრდება, უკვე სხვა ვითარება არის, ანუ იქ მორალი არსებობს, წესები, რელიგია და ასე შემდეგ და ნუ ეს მაინც ბევრის თავში რჩება მაინც, რომ მან უნდა მოძებნოს დედის მსგავსი პიროვნება და ხშირად შეხვდებით თქვენ, როცა კაცი როცა მოყავს სოლი, ისეთი სოლი მოყავს, რომელსაც აქვს დედის თვისებები,
ხო დედამის გავს გარეგნობით, ან ავი მასავით აკეთებს საჭმელს, ან საყედურობს იმაზე რომ მასავით არაკეთებს საჭმელს, მაგრამ ეს გადარახვადია, ხო? შეიძლება ბავშვმა გადალახოს ოიდიპოსის კომპლექსი და არ მოძებნოს ესეთი პარტნიორი, რომელსაც ეძებს რაღაცა დედის თვისებებს, ხო? ან ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივი რაღაც არის ფსიქოლოგიაში ისწავლება, ვინც ფსიქოლოგია იცის, ხა რაღაცა უცნაური ნამდვილად არ არის. და ხშირადაც შეხვდებით თქვენ ისეთ ადამიანებს, რომელსაც კაცებს, რომელსაც დედის ტოლა ქალები მოსწონთ. ეს სრულად ოიდიპოსის კომპლექსის გამოვლენა არის. მეშვიდე. ელექტრას კომპლექსი. ეს არის მსგავსი შემთხვევა ოღონდ ქალის შემთხვევაში. ელექტრა იყო ბერძნული მითოლოგიის პერსონაჟი, რომელსაც სიგიჟემდე უყვარდა მამისი და თავის ქმარში ეძებდა მამის თვისებებს. საერთოდ გაგვიგია კიდევაც ქართულ ოჯახებშიც, რომ მამებთან გოგოები უფრო ახლოს არიან და მჭიდრო კავშირში, ხოლო ბიჭები პირიქით დედასთან. ეს კიდევაც გამომდინარეობს, რომ კაცის იდეალი არის ქალი, ხოლო ქალის იდეალი კაცი. რა ხდება, აი როგორ ალიბდება ეს, ხო? ანუ ნახეთ, როცა არის ბავშვი, ანუ გოგო, აი 5-6 წლის ბავშვობაში ის ეჩვიანობს დედაზე. ანუ მამამისთან უფრო მეტი დროის გატარება უნდა და ეჩვიანობს, რომ დედამისი არის მამამისთან. ასევე მას აი თოჯინებით რო თამაშობს ბავშვი, გოგო განსაკუთრებით, მაგ დროს ის თოჯინა არის თვითონ მის წარმოდგენაში, ხოლო თვითონ არის დედამისი. მას სურს, რომ დედამისის ადგილი დაიკავოს და იყოს მამამისთან. ესე არის ცნობიერებაში, თამაშის დროსაც, ნახეთ თოჯინას როგორ ექცევა, როგორც დედა, ანუ დედამის ბაძავს, და ის თოჯინა რეალურად არის თვითონ და თვითონ თამაქ თამაშის დროს არის დედამისი. ანუ შური აქვს დედამისის მიმართ და ეჭვიანობს დედამისზე, უნდა რომ იყოს მამასთან. ხშირად აი ცოლქმარი რომ გაეყრება ხოლმე, როგორი შემთხვევა არის, ხო? აი შვილები ხო ყავთ მათ, ბიჭი და გოგო. ბიჭისთვის ეს დიდი ტრაგედია არ არის. ანუ გაყრაზე არ გულისხმობ კონკრეტულად, აი გულისხმობ იმას, რომ აი კაცმა მოიყვანა მეორე ცოლი. აი ბიჭისთვის დედი ნაცვალი ესე ტრაგედია არ არის. ეგუება იმ ფაქტს, რომ გაეყარა დედამისი და სხვა ცოლი მოიყვანა. ხოლო გოგო ამ ფაქტს ვერ ეგუება. ხშირ შემთხვევაში გოგოების უფრო პრობლემაა ის, რომ მამამ მოიყვანოს სხვა ცოლი. ანუ ეჭვიანობაა ესეც. ხო, ეს პირდაპირ ეჭვიანობაა. დედასთან თუ არის ირიბი ეჭვიანობა და ეს არაცნობიერში აქვს ეს ეჭვიანობა, აი დედინაცვალთან როგორც მხრიდან უკვე ეს არის პირდაპირი ეჭვიანობა, მაგრამ ამ კომპლექსის გადალახვაც შეიძლება. თუმცა არსებობენ გოგოები, რომლებიც თავის პარტნიორში უნდათ რომ მოძებნონ მამის თვისებები, აი ეს რაღაცა მასკულინური ტიპი, ძლიერი, კაცრი, სამართლიანი, ჭკვიანი და ასე შემდეგ. და ბევრი გოგო ვიცი, რომელსაც მოსწონს თავისზე ბევრად უფროსი მამაკაცები. ის შეიძლება დავასკვნოთ ეგეთი ადამიანი, რომელსაც მოსწონს 20 წლის გოგოს, 20 წლით დიდი კაცები და მამის თვისებებს ეძებენ, შეიძლება გაუთვითცნობიერებლად, მათ აქვთ ელექტრას კომპლექსი. მერე შემთხვევა. რა შემთხვევაში ხდება ადამიანი ჰომოსექსუალი? ძალიან საინტერესოა, ხო? არსებობენ ისეთი ჰომოსექსუალები, რომლებიც ნუ დაბადებიდან არიან, ნუ ჩვილობის ასაკში ყალიბდებიან, აი მაგალითად დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვს ვინ გაზრდის. თუ ბავშვს აი ჩვილობის ასაკიდან ქალის ზრდის და ძუძუს აწოებს და ასე შემდეგ, ნუ ეს იმას ანიშნავს, რომ კაცი არ იღებს გაზდაში მონაწილეობას, უბრალოდ აი ამას ვიძახი, აი პატარაობიდანვე ქალის ზრდის. დიდი ალბათობაა იმისა, რომ ის არ გახდეს ჰომოსექსუალი, იმიტომ რომ მისთვის პირველი სექსუალური ობიექტი და სექსუალური ტოლვა მას პირველად უჩნდება ქალისადმი. მაგრამ თუ
თუ ჩვილობის ასაკიდან ბიჭს ზრდის კაცი, აი როგორც ქალისდის რა, იმ ჩვილობის ასაკიდან დიდი ალბათობაა რომ ის გახდეს ჰომოსექსუალი, იმიტომ რომ მისთვის პირველი სექსუალური ობიექტი გახდება მამაკაცი. და ფროიდი იძახდა ესეთ რაღაცას, რომ დიდ გვაროვნებში, იმიტომ არის ხშირი შემთხვევა ჰომოსექსუალიზმი იმ პერიოდში, მე-19 საუკუნეში, როგორც ჩანს ხშირი იყო ესეთ შემთხვევები, რომ დიდ გვაროვნებში ვინმე იყო ჰომოსექსუალი. იმიტომ არის ეს შემთხვევებიო, რომ მონა კაცები ზრდიან ბავშვებს რა, ბიჭებს, პატარობის ასაკიდან და მათთვის პირველი სექსუალური ობიექტი ყალიბდება კაცი. არსებობს კიდევ სხვა შემთხვევებიც, ხო, შეიძლება თქვენ არ იყოთ ჰომოსექსუალი, მაგრამ გახდეთ. ამის შანსი არსებობს. ერთი ვარიანტი ის არის, რომ თქვენ თუ ატარებთ დიდ დროს კაცებთან ლაშქრობებში, ჯარში, ციხეში, არსებობს იმის ალბათობა, რომ თქვენ გახდეთ გეი. მაგალითად, ცნობილი ფაქტია ის, ხო, ციხეებში არიან ისეთი ხალხი, რომელსაც ეძახიან ქათმებს და კაცები ამყარებენ ჩვეულებრივ სექსუალურ აქტს, ჩვეულებრივ. მაგრამ ის კაცები არ მიიჩნევენ, რომ გეები არიან. მათ გონიათ, რომ რახან ისინი არიან ქათმები, ისინი არიან გეები. არა, და რეალურად ხა ის კაცები არიან, ვინც ამას აკეთებს, ბისექსუალები, ხო? ანუ ქალთანაც აქვს სექსუალური აქტი და კაცთანაც. მეორე ვარიანტიც არის ასევე, ადამიანს თუ ძალიან ბევრი ქალი ყავს და ბეზრდება სიამონება ქალთან, ანუ ყველანაირი სიამონება გამოცადა მან, შეიძლება ის გადავიდეს კაცეც, იმიტომ რომ გაიგოს, ანუ იმას უკვე რაღაცა მაქსიმუმი გააკეთა თავისი და ვეღარ იღებს ქალთან სიამონებას, მობეზრდა ასე ვთქვათ. და არ არსებობს იმის ალბათობა, მე არ ვიძახო 100% ესა უნდა მოხდეს, არსებობს უბრალოდ იმის ალბათობა პროიდის მიხედვით, რომ ის გადავიდეს კაცებზე. ესე ეგეთ შემთხვევაც ყოფილა, ცნობილი ფაქტია, რომ ცა მექალთანე კაცები კაცებზეც გადადიან ხოლმე, და შეიძლება ბისექსუალები არიან ესენი, შეიძლება თვითონ არაღიარებდნენ. მე-9, ქალის და კაცის ფსიქოლოგია და მათი განსხვავებები. ქალის და კაცის ფსიქოლოგია მართლაც განსხვავდება, სხვანაირი აღქმები, სხვანაირი ასე ვთქვათ ფსიქოტიპი აქვთ, რა თქმა უნდა, ორივე სხვადასხვანაირად უყურებს ბევრ რაღაცას, აი სექსუალური თვალსაზრისითაც, მოდი ავარჩიოთ მათი ფსიქოლოგია. სექსუალურად ქალი არის პასიური არსება, ხოლო კაცი არის აქტიური არსება. ანუ ხშირადაც თქვენ ნახულობთ, რომ კაცი იბრძვის ქალისთვის, ხო, ანუ ასე ვთქვათ, ის ცდილობს, რომ დაეუფლოს ქალს. ხშირ შემთხვევაში ესე არის, ყოველთვის ესე არ არის, არის შემთხვევები, როცა ქალი ცდილობს ამას, რომ რაღაცა კაცი ჩაიგდოს ხელში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში კაცი ცდილობს, ანუ პირველ ნაბიჯს დგავს კაცი და კაცი ცდილობს ქალი დაიპყროს. ესე არის, იმიტომ რომ მისი ფსიქოლოგიური ტიპი არის აქტიური, ხოლო ქალის ფსიქოლოგიური ტიპი პასიური. და მათი ორგანოებიც ესეთი არის. პენისი არის აქტიური, საშო არის პასიური. და ეს საშომ რომ იცის, იმიტომაც რთულად მიუღწევს ხდის პენისისთვის, და პენისისთვის საშო ხდება პასიული. ანუ საშო აძლევს პასიულობას. ენს, აი ესეთი რაღაცა არის მაგალითად. ასევე, ნუ მათი განსხვავება ქალის და კაცის ფსიქოლოგიაში არის ესეთი, რომ კაცი ბუნებით უფრო ლიბერალი არის. ანუ მას შეუძლია ბევრ ქალთან კონდეს ურთიერთობა. ერთი ქალი უყვარდეს, მაგრამ სხვა ქალებთანაც ჩვეულებრივ სექსუალური ურთიერთობა კონდეს. ქალი ესე არ არის. ქალს როცა უყვარს ერთი ადამიანი, მხოლოდ ერთ ადამიანთან არის, უფრო კონსერვატორია ბუნებით, და მისი რეპროდუქციაც ასეთი არის, ხო? ნახეთ, ქალმა სიტყვაზე ერთ წლის განმავლობაში დაამყარა სექსუალური აქტი 10 კაცთან, მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანისგან დაფეხმძიმდება ის. ანუ კვერცხუჯრედში როცა შედის სპერმა,
ის კვერს უჯედი უკვე იკეტება და დანარჩენ 9 ადამიანის უკვე ჩაკეტილი არის. მხოლოდ და მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია დააფეხმძიმოს 9 თვის განმავლობაში, ხო, სულ 20 კაცთან კონდეს მას სექსი. ანუ მისი რეპროდუქცია უფრო არის კონსერვატორული. კაცი ესე არ არის, კაც შეუძლია 1 წლის განმავლობაში 50 ქალთან კონდეს სექსუალური აქტი და 50-ვე ქალი დააფეხმძიმოს. ამიტომაც არის აკიდე რომ საუკეთესო გენს ქალი ირჩევს და ბევრ სახეობებში არის სადაც მდედრი ირჩევს. ანუ მთელი რიგი განსხვავებები არის ფსიქოლოგიურად, მაგრამ არსებობს ჰერმაფროდიტები ფსიქიკურად. აი მაგალითად არის კაცი, მაგრამ ფსიქიკა აქვს ქალური. ეს არის ფსიქიკური ჰერმაფროდიტი. მეათე, ბოლო, აქ ორი კითხვა არის, რეალურად არ მინდა 11 ყოფილიყო და მაგითომ ჩავაქსოვე. ეს ორი კითხვა: მოსე ეგვიპტელი იყო თუ ებრაელი? და ასევე არის რა არის სუბლიმაცია. მოსე ეგვიპტელი იყო თუ ებრაელი? მოსე და მონოთეიზმი, ფროიდის უკანასკნელი წიგნი, რომელიც 1938-ში დაწერა ეს. ფროიდის აზრით დიდი ალბათობა იმისა, 100%-იან რაღაცა ფაქტებით არ მოყოს, მაგრამ დიდი ალბათობა იმისა, რომ მოსე ეგვიპტელი ყოფილიყო. იმიტომ რომ ის ეგვიპტეში ცხოვრობდა, ეგვიპტის კარზე, ასევე თვითონ სახელი მოსეც ეგვიპტურია და ნიშნავს შვილს. და რა მიზეზები არსებობს იმისა, რომ მოსე ეგვიპტელი იყო თუ ებრაელი? ნუ მოსე ითვლება ებრაელების წინამძღოლად, ხო? ასე ვთქვათ, ფაქტიურად იუდაიზმის შემქმნელად. ხოლო ეგვიპტური რელიგია მაშინ იყო პოლითეიზმი, ჩვეულებრივ, მაგრამ ერთ-ერთი იმპერატორი მაშინდელი ერთ-ერთი იმპერატორი ეხნატონი. ეს არის ძველი წითაგოც მე-14 საუკუნე რა. რაღაცა პერიოდის განმავლობაში იყო მონოთეისტი და ერთ ღმერთს სცემდა თაყვანს. აი და კონკრეტულ პატარა პერიოდია ეს 15 წელი რა, მერე ისე ბაჟი მოკლეს იმპერატორი, ფარაონი და ისე დაბრუნდა პოლითეიზმი. ჩვეულებრივ ეგვიპტეში იუდაიზმამდე არსებობდა მონოთეისტური რელიგია ცოტა ხნით და დიდი ალბათობაა იმისა, მაგ დროს ცხოვრობდა მოსეც და ეს რელიგია, ეს ინსპირაცია იქიდან წამოიღო, მონოთეისტური რელიგია. ასევე წინდაცვის ტრადიცია ძალიან ბევრს ჰქონია, რომ ეს არის ებრაული. მაგრამ ჰეროდოტეს მიხედვით, ცნობილი ისტორიკო ბერძენ ისტორიკოს მიხედვით, ეს წინდაცვეთის ტრადიცია ძველ ეგვიპტეში არსებობდა გაცილებით ადრე. ესეც მოსემ წამოიღო ეგვიპტიდან. ძალიან ბევრი რაღაცა იუდაიზმში არის ეგვიპტური. და არსებობს ძალიან დიდი მოსაზრება იმისა, რომ მოსე იყო ეგვიპტელი და მან შექმნა ახალი რელიგია და ებრაელებმა გააღმერთეს იგი. და ბევრი ვერსია არსებობს იმისა, რომ საერთოდ თვითონ ებრაელებმა მოკლეს მოსე. აკეთ იგით რომ დაატარებდა და უიმედოდ რომ იყო ეს ხალხი, დიდი ალბათობა იმის შანსი, რომ თვითონ ებრაელებმა მოკლეს და მერე შემდეგ გააკერპეს, რასაც ქვია. და ბოლო კითხვა, ძალიან გამიგრძელდა ეს ვიდეო, რა არის სუბლიმაცია? საერთოდ ფროიდს უყვარდა ეს ტერმინების შეცვლა. სუბლიმაცია ფიზიკაში და ქიმიაში უფრო სხვა რაღაცას ნიშნავს. ფსიქოლოგიაში ფროიდმა დაამყარა ეს ტერმინი, ფროიდს უყვარდა ესეთი რაღაცების გაკეთება, იმიტომ რომ ის იყო ერთ-ერთი პიონერი ფსიქოლოგი. ფსიქოლოგია ეგეთი განვითარებული მაშინ არ იყო, ფსიქოანალიზი საერთოდ არ არსებობდა, თვითონ არის ფუძემდებელი და ნუ ფსიქოანალიზი რა არის, ანუ როცა შენ შეგიძლია ადამიანი განკურნო არა წამალით, არა ჰიპნოზით, ან ასე შემდეგ, უბრალოდ სიტყვით. სიტყვით განკურნება, ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, თერაპიის დროს, როცა შენ კურნავ ადამიანს სიტყვით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალა აქვს სიტყვებს. ფროიდმა იპოვა გასაღები. არის სუბლიმაცია. სუბლიმაცია არის, როცა ჩვენ გაქვს რაღაც კონკრეტული სურვილები და ამ სურვილებს იკმაყოფილებ. ანუ ვთქვათ, იარაღიც არის რაღაცა ფსიქიკის, რომ შენ რაღაც მშვიდად იყო, შენი სურვილები დაიკმაყოფილო. რელიგიური ხალხი მაგალითად სუბლიმირებს რელიგიით, ხო? მათი სუბლიმაცია არ ხდება რაღაცა სექსუალური, ხო, სექსუალური ხასიათის არ აქვს და ეს სუბლიმაცია გადააქვთ რელიგიაში. მაგალითად, ჩვეულებრივ ადამიანს თუ აქვს ტოლვა
ქალებისადმი, რელიგიური ადამიანი, ამდენ გულწრფეთ რელიგიური. ესეთი არ არის. მის ლტოლვები არის რწმენაში, მორჩილებაში, ბიბლიის კითხვაში, თუ ყურანის კითხვაში, ასე შემდეგ. ანუ სუბლიმაციას ის სხვაგან ეძებს, რელიგიაში ეძებს სუბლიმაციას. ხვდებით ანუ რასაც გულისხმობდა. ჩვეულებრივი ადამიანი სუბლიმირებს, რავი, თავის სურვილებზე, ხო, მას სექსუალური ინტერესები აქვს. საერთოდ ფროიდის გაგებით ყველაფერი ასოცირდება და ბოლოს მივდივართ სექსუალობასთან. იქიდან გამომდინარეობს ვაფშე ყველაფერი ეს შიშები, გრძნობები, სურვილები, აზრებიც ბოლოს მივდივართ სექსუალობასთან. ამით დავასრულე ეს ვიდეო, ცოტა დიდი ვიდეო გამომივიდა. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ, ასევე შეგძლიათ არხს და ეხმაროთ ფინანსურად. აღწერაში არის რა როგორ უნდა გააკეთოთ დონაცია. ამით დავასრულე ეს ვიდეო, კარგად ბრძანდებოდეთ.